გადაცემულო დეპუტატებო, ჩვენ მივიღეთ კანონი პრეზიდენტის შესახებ და ახლა ჩვენ ავირჩიოთ ჩვენი სახელმწიფოს მეთაური უზენაესი ხელისუფალი ჩვენი ქვეყნისა. მე პირადად მინდა ჩვენი მთელი ბლოკის სახელით, ჩვენი ორგანიზაციების და ჩვენი ბლოკის სახელით და მე არ შევწდები ალბათ ყველა თქვენგანის სახელით ამ პოზე დავასახელო კაცი, რომელსაც მთელი თავისი სიცოცხლით, ყოველი წუთით, თავისი სიცოცხლისა და თავისი წარმოშობით, თავისი განათლებით, თუ შეიძლება ეს არგუმენტი იყო როგორც წესი მნიშვნელოვანია ხოლმე, თავისი ბუნებით და თავისი შემართებით არ ამგონია ვინმე ჰყავდეს კონკურენტი სადღეისოდ და საერთოდ ბოლო ათწლეულების მანძილზე და მე მგონი მომავალი ათწლეულების მანძილზეც. ეს კაცი გახლავთ ბატონი ზვიად გამსახურდია. შემოინახეთ არჩევნების შემდეგ. ხო, მაინც დავიცვათ პროცედურა. ხო, პროცედურა დავიცვათ, ხო, სურათი ნათელია, მე მგონი, მაგრამ მაინც წესი წესია. სხვა კანდიდატურა თუ არის? ამ მაშინ მე ვაყენებ ხობლესკის თუ ვიპოვით და ეხლა თუ სპექტაკლს გავათამაშებთ, მე მგონი მაგის ჩვენ არასდროს, რაც რეალობა რეალობაა. მე მგონი კენჭისყრის საჭიროებაც ფარულის აღარ არის მაშინ. მოხსნილია. მაშინ ღია კენჭისყრით. თუ ვინმე ფრის რომ საჭიროა? არა, თუ საჭიროა. თუ ვინმე ფრის რომ საჭიროა ფარული კენჭისყრა, თუ კენჭისყრა. ზანი, ერთი კანდიდატია. მე მგონი მოხსნილია ეს საკითხი. დავით. მაშინ მე ვაყენებ კეჭის საყრელად საკითხს. ვინ არის მომხრე ბატონი ზვიად გამსახურდი არჩეულიყო საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტად? ვინ არის წინააღმდეგი? მაჩ მოიცადე. დავი, ვინ შეიკავა? დაუშვი. არჩეულია ერთხმად. მოიცადე. დადგენილების პროექტს გაგაცნობ, შემდეგ სიტყვით მოგმართოთ ჩვენი პრეზიდენტი. დადგენილება, საქართველოს რესპუბლიკის პარლამენტის დადგენილება. ზვიად კონსტანტინეს გამსახურდია საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტად არჩევის შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის პარლამენტი ადგენს. არჩეულ იქნეს ზვიად კონსტანტინეს გამსახურდია საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტად. მადლობა.